არავინ, არავინ არ მომ. ხანდელი უთავრობა არ მომ. ზამთრის განასხვავებს ხალხს. ნახურამ შეიძლება ხალხი და ჩემ სვანში მეია. არ გაამართლა კიდევ. სოციალ დაუცველებს არაფერს არ აძლევს. გაგირე მაგას. სამნები გაძლებულია, ტარიფები გაძლებულია. ხალხი არ ატეხო. არავის და გრუნტი ისე სუყლა ეს გუნდი სუყლა გადავიდეს სუყეცა მიბძანდი. არაფერს არ აკეთებს მაგარი არცე. კომისია გამოუშვია ჩემს მილიონებით და ფულობიცა ერთხე იქნა ბემერიხე იმას არ ჯობდა სამართლის სამართლის დაეხმარებია ვისაც გაჭირებული იყო ვისაც არ ქონდა არაფერი იმისთვის მიეცა საერთოდ არ ვაძნებ ოცნებას მას რა ეგაბეთალიას რა გააკეთა საერთოდ რა გააკეთა რა გააკეთა თავისი ჯიბისთვის აკეთებენ ყველაფერს და ხალხი უნდა უბრალოდ ეკაბესელიების გუდა. ჯია ინტერესებს ბესელიას ფოტი და ფოთელების მდგომარეობა. არაფერი არ აინტერესებს საერთოდ. არაფერი არ გაუკეთებია ნამდვილად. საერთოდ ჩამოდიოდა კი? როცა ჩამოდიოდა ტოლვილებთან ის იქაც ლანძღავდა. ლანძღავდა ფოთელებს ლანძღავდა. სადაც მიწუდებოდა ენა ყველგან ლანძღავდა ფოთელებს. შეა ფავე მომფერიოდა და შესულ არაფერი არ დახტარა, რაც დახტოვე ის დახტა, ანუ ყოველთვის არ ვარ. უკეთესობა არ მინახია. არ მოგწონდა საერთოდ ფოთელებისთვის და ფოთისთვის არაფერი არ გაუკეთებია. გაკეთებით არაფერი არ გაუკეთებია პირიქით, რაც იყო გაკეთებული, ისიც გაფუჭდა. ელემენტარული ქალაქში რო გაივლი, თვალსაჩინო ჩანს, რომ სისუფთავე არ არის და გზებზე ზედმეტია ლაპარაკი, ხალხისთვის არაფერი არ გაკეთებულა, სამუშაო ადგილები ახალი არაფერი არ შექმნა. ვერავინ ვერ დაასახელებს ერთ რაიმე მნიშვნელო ფაქტსაც კი, რაც ეკაბესელიათ შეიძლება ქალაქში გააკეთებულა.